თუ თქვენ ხართ SBE-ის წევრი და ხართ არა სტანდარტული წევრი, არამედ SBE Member Plus, თქვენ გაქვთ წვდომა აბსოლუტურად ყველა SBE-ის უნივერსიტეტზე და SBE-ის ვებინარებზე, ისე რომ თქვენ არ იხდით თითოეულში არავითარ ღირებულებას. თუ სტანდარტულ შემთხვევაში თითოეული კურსი SBE-ის არაწევრისთვის ღირს $135, ხოლო SBE-ის სტანდარტული წევრისთვის ღირს $90, თუ თქვენ ხართ Member Plus და ერთი წლის განმავლობაში იხდით $200, თქვენთვის ეს ყველა კურსი არის უფასო. შესაბამისად, თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად ყველა კურსი გაიაროთ, რომელიც არის ხელმისაწვდომი SBE უნივერსიტეტში, ერთი წლის განმავლობაში და შემდეგ გააგრძელოთ თუ ერთ წელიწადში ვერ მოასწარით და ასევე გაიაროთ SBE-ის ვებინარები. SBE-ის ვებინარების ჩამონათვალი არის ძალიან დიდი და ეს ჩამონათვალი ყოველთვის იზრდება, რადგან ვებინარები ემატება ყოველთვიურად ახალი ვებინარი იდება. ჯამში ძალიან დიდი რაოდენობის ვებინარები არის, რომელშიც არის როგორც IP ტექნოლოგიები, ვიდეო ტექნოლოგიები, განათება, სხვადასხვა თემები, გადამცემი სისტემები, ლიდთან როგორ ვიმუშაოთ, მოძრავ სატელევიზიო სადგურთან მუშაობის პრინციპები, როგორ ვიმუშაოთ ისე, რომ LTE სიგნალი და სატელევიზიო სიგნალი ერთმანეთს არ გადაედოს, ციფრულ ვიდეო სიგნალთან როგორ ვიმუშაოთ, სპექტრ ანალიზერებთან როგორ შევამოწმოთ ვიდეო სიგნალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ არის ძალიან დიდი რაოდენობა. თქვენ თუ ხართ Member Plus-ი, თქვენ გექნებათ წვდომა აბსოლუტურად ყველა მასალასთან ერთი წლის განმავლობაში სრულიად უფასოდ. შესაბამისად, ნამდვილად ღირს წელიწადში $200 გადახდა და არა სათითაო კურსში მინიმუმ $90, ხოლო თუ წევრი არა ხართ, $135 გადახდა.